მიჩეხა დუგუნა თავში. ის არ ამტრო ნინო. არა, ზურა, ეს არ უნდა დაამტვრე. როცა შეჭყეტილობი კეთდება, პარკი უნდა იყოს მთლიანი, რომ მოიხარშება მერე შეჭყეტის დროს ძაფი თუ რამეა გამოგვაქვს. ადვილად. სადაა აქ ამ ლობიოს ძაფი და როგორ არა? აი, ძაფი აქ და მოხარშული უფრო დარბილებული იქნება და ადვილად გამოძვრება. და თუ დავამტვრევთ, ვერ გამოვიღებთ. ხელებს იღებ, ახლა ხავს როგორი მახობი. აი, ლობიო ხას-ხასა მწვანე რო გამოვიდეს. ხარშვის დროს წყალში რა ნახევარი ლიმონი უნდა ჩავაწორო და მერე ცივი წყალი გადავავლოთ მოხარშვის და რა ფანდები იცი შენ რომ ფილოსოფოსი? რა ვიცი, ასე მასწავლეს და მეც ვამბობ, აბა. ვინ გასწავლა ბებია შენ? ბებია ჩემმა. ვიცოლა შენმა? ძაფები. ძაფები. ქონიაც რა ფერი ძაფები ქონია, რა თუ არ გაილობია. ქონია და უნდა და რომ არა აქვს, იმ ფერებიც ხომ არა? კი, ჯიში, მაგრამ ახლა ბევრს აქვს. ამიტომ ეს მეთოდი მშვენიერი ამის რეიზა გადაჯიშთა ყველაფერი, რეიზა გადაჯიშთა. ა ბატონო. დაღირღილი წიწაკა. შეხედე? ახლა ამას იტუტ, აჰა. ნახე რა გემრიელია. ახლა იტყვი, დაფა არ ქონდა? არ დავტოვებ არაფერს, ზურა. გასიზებ შენ. დავალაგებ. გოგო, არ უნდა ამდენი ზვარი მოკტება. ნახე თუ მოკტება. ხახვი არ უნდა მაგას? მაცადე და ვიზამ ბოლოს. ხო. იცი შენ. შენც უნდა იყოს ეს რა. ეცა გამაშინჯე მოკვდი. აჰა. ბევრი არ ქ. რატა? ძმარიანია? კაცოს და ბებია ჩემი. რაზე შეგენაცვალე, მაგას ემსახურებოდა ეხლა ეს დღეს.